სახელო გვარებს არ რომ მინარია ადამიანებს. რომ ესეთი მე არ წინში გამიდიხი. არც მინახები ჩემი თვალი დაასოდეს. არც გამიგია და არც არ მოვიდა ის. აი ჩვენ ყავს ეფერება ხო იურა და მადონასა და ადამიანები ვარსებობენ ამ თანას. არ თუ უკვე სამყაროს ცხოვრება რო ესეთ ხალხი რო არ ეს არის გირო და მე მინდა რომ თქვენ გამოცხული და გული და ყველაფერი საუკეთესო ისურვებთ მიუხედავად იმისა რომ თქვენ და იურის განსაკუთრებით და მადონასას ეხება ეს რომ ამ მარკეტზე განსაცდელი უვით ამათ რომ მე არასოდეს ესენი ადამიანები რომ აჩვენე განსაცდელი მე ხანდახან ფიქრობ ადამიანებმა რომ ცხოვრობენ და რა სხვადასხვა განსაცდელი მოდის და უცებ ჩვენ ისეთ ხო კირიოზე ეს ახონ ეს ლოგო ეს ადამიანებმა და ადამიანებმა სამყარო მე და დავაშავე რა შეცოდე ამ დროს სამგერს ვაშავებ ჩვენ ეს ისინი ადამიანები ჩატარდებას სამგერს ვაშავებ წესი და ეგრეთ ხაცს ამ დაუყოვნებლივ კოლეჯში და ადამიანები ყველა არასაკუთრ სწორული და რაღაცაა ეს ადამიანები არის გამოჩენილი მარტო ჩაშოთ ჩვენ მე მაგარი ვსურვ რომ ჩვენც იგივე არის ეს ძერო კი ვარ ამათ უნდა ვარ მაგრამ მე ვიქნო რომ ამათ ძალა ენერგია რო ე ნარკები ნებისმიერ ადამიანს აი ჩვენ ვისაუბრებთ რომ ნეტა ყველას უცხო ნებსაც იარნოსაც და ნებსაც ის შემაკები და ის სულისწმედება და ის დიდი სამწუხაროა, რაც მე გაქვს შემოვალო. მინდა უფრო მეტი კარგის უფლების გეთქვა, მაგრამ მე დაახსენებს ერთი და მე მიგვიდარი მინდა რომ ეს თქვენ ახსნის მერე ენა თქვენ ეს არის რომ ეს უფრო მეტი ენა ისიკეთა საკეთ. თქვენ მოგვიდე სოფლა ეს მარტო შემაგებია მაგრამ ეს უკასო ზეა. და მინდა რომ ისუ ყველაფერი საუკეთესო თქვენ და ეს აიდეთ ის უნდა რომ ყველაფერი დება ქანაში გამჩნდება ყველაფერი და გამჩნდება და ისე ეს ვარ აი ამ წინა პასაჟში მოდის ეს და ვისურვოთ და ვინოცოთ რომ ურას ეხლა ჯანმრთელობა მიანიშნოს მასთან ერთად და ეფრაინებოს მათი პროჟექტების შესწრა და ეხანდება ჩვენ ძალიან გვაქვს ჩვენი იურა ჩვენ ერთი ბევრი პარტნიორი და იცოდი შეგონ მე სადაც მიწდება ხმა და სადაც ჩვენი იურა გამდენ იცოდი რომ საქართველოს აღარ მაგრამ იცოდი რომ შეშენაბოს მოდის მოყვები და თუნდაც შეესწრება მე ამდენი ხანში ჩვენ ვიზუალ დეტალებს სადაც გამოვიმი უნდა შეგვიგონდა ეს უნდა მათანდეთ და იქაც საფუძვლია იცოდი უარ რომ იქიდან დაგვიწყდა შეიძლება აქედან აგერ დაგვიწყდა ბაზარში და იქიდანაც იმ სუფიდან შეიძლება რომ ყველა მამაოს რამოდენი მეტი აქ მომიგება და აქ მომო შეიძლება რამოდენი საფუძვლო დაუსვათ რომ თვალა მეტი რომ დაგვიწყდა იქიდანაც ძვარი აღარსა ერთხელ შეგემოცე აღარავად აღარძლიერო და ამის მე ბიუჯეტში და ნიშნობა მოჩამიტარები განსხვავება ცეკა ჩემში არის ეს თემი არასდროს არ მომი ამას გადაფრი მომი ეს არის ყველაფერი არის ხარული ის ის ეს მე ნაბათო ყველაფერი თანამშრომლო გამომდგა ყველაფერ საუბრობს ის უნდა და კიდევ ერთხელ გიყვება გაგაცხადო აბოი სახელი მადონა ჩვენ საშიქონდეს ყველა იმას რომ ეს ყველა დაიწერა ჩვენ დაბადების დღე იყო და დღესაც ყველა